სტუდია და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ჟურნალისტი, მიმომხილველი ნუკა არველაძე. მოგესალმებით ნუკა, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. საკმაოდ ისეთი მოცულობითი თემატური გადაცემა გვექნება. ბევრი საკითხია განსახილველი და მოდით პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ლევან ჯანგველაძის მკვლელობაში ბრალდებული გელა უძილაური სასამართლოს განჩინებით მას მიესაჯა უვადო პატიმრობა, მაგრამ აქ არის აღსანიშნავი ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, მოსამართლემ ზუსტად 15 წუთში გამოიტანა ეს განაჩენი. ოფიციალურად კი გამოცხადა, რომ გავიდნენ სათათბიროთ, მაგრამ როგორც ჩანს წინწრებად უკვე იცოდნენ ეს რა განაჩენი უნდა გამოეტანათ. აქ კითხვა ჩდება იმასთან დაკავშირებით, რომ თავად უძილაურმა თავის პროცესის მსვლელობისას თქვა, რომ პირადად ჰქონდა მას პრობლემა გარდაცვლილთან, მოკლულთან და თავის თავზე აიღო ეს მკვლელობა. მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ აქ იყო საუბარი შეკვეთილ მკვლელობაზე, სადაც გამოძიება მიუთითებდა და მიმართული იყო იქითკენ, რომ დავით და გიორგი მიქაძეებისკენ წასულიყო კვალი, მაგრამ ფარცხალაძესკენ მოდივს. ძირითადი მიზეზი მიქაძეები, იმიტომ დასახელდა, რომ დასახელებულიყო ფარცხალაძე. კი. და მე ერთი პატარა კითხვა მაქვს, ჩაგეჭრებე მაპატიე და თუ უბრალოდ გეთანხმები ნამდვილად ვიზერ და ფარცხალაძეს ჯანგველაძის მოკულა რომ სდომებოდა, მოსკოვში გაუჭირდებოდა. ეს ძალიან მარტივი კითხვა. ხო, აი რუსეთის ტერიტორიაზე რა პრობლემა იქნებოდა ფარცხალაძისთვის ჯანგველაძის ლიკვიდაცია? რომ დომებოდა და ეს მისი სურვილი რო ყოფილიყო. ამისთვის აირჩია, ელოდებოდა, როდის გარდაიცვლებოდა ჯანგველაძის ნათესავი, მერე ჯანგველაძე ან ჩამოვიდოდა, ან არა პანაშვიდზე ჩამოვიდა და ახვედრა უძილაური თხანეს დაგეგმეს. ნუ იცით რა აბსურდის თეატრში ვართ. აი მე საპირისპიროდ ვეკითხებ, აი რაღაცა რო ჭირდებოდეს ადამიანს, ისე დაგეგმავ, რომ შენ აი იქ ან არ გამოჩნდება, ან ვერაფერს ვერ მიხვდება, მით უმეტეს დღევანდელი პროკურატურა რა. ხო, სარეზოლუციო ნაწილიც არის, რა თქმა უნდა, საინტერესო გამოქვეყნდება ალბათ გვეცოდინება. გასაგებია ხა მოსამართლე ამ შემთხვევაში ხელშეუხებელია მის თვალსაზრისით, რომ თავად გამოაქვს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ეს კითხვები რა თქმა უნდა ჩდება ხა ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში, ჩემ კოლეგას მიყავდა თენგო ომანიძეს, იმყოფებოდა აქ ადვოკატი ვალერი გელბახიანი, საკმაოდ ისეთი სწორად ჩამოყალიბებული, ესეთ დედუქტიური მომენტი ახსენა, რომ თუ კი აი თქვენ თქმის არ იყოს მკვლელობან ყოფილიყო დაგეგმილი ვთქვათ, ან შეკვეთილი. აი ესეთი ვერსია გაჟღერდა აქ ჩვენს ეთერში სტუდიაში, რომ გელბახიანმა თქვა, ვალერი გელბახიანმა, რომ საიდან უნდა ცოდნოდათ სიტყვაზე, რომ ეს ადამიანი კონკრეტულად ჩამოვიდა თბილისში, ან უნდა ცოდნოდათ, რომ ვიღაცა შეიძლებოდა გარდაცვლილი ყოფილიყო მაინც და მაინც და თბილისში და მერე ჩამოსულიყო აქ და არა ალმა-ათაში ან სადმე ვთქვათ ბიშკეკში. პირობითად. მოდი სიტყვაზე ვთქვათ, ფარცხალაძეს ჰქონდა ამ ინფორმაციასთან წვდომის შესაძლებლობა, ან არ ჰქონდა. ამას აღარ აქვს მნიშვნელობა, უყურეთ, მაგრამ ის რომ უძილაურს ჯანგველაძის მოძრაობასთან შესაძლებოდა წვდომა ექნებოდა მხოლოდ საქართველოში, ამაში ვთავხდებით. ხო? იმიტომ რომ შეუძლებელია, იცი, აი იმ დროს ვიჯექით და რომ ვკითხულობდი უძილაურის ჩვენებას. იქ არის უკრაინული ხაზი, ხო? რაღაც უკრაინაში მიმდინარე ბიტკოინების ქარხანაზე არის პრობლემა, ხო? შემთხვევით, იქ რაღაც სხვა გადაკვეთასთან ხო არ მიდის საქმე და აი უკრაინულ ქართული მაფიოზური კლანის დაჯახებასთან ხო არ აქვს საქმე და ამის ჩაფარცხვა ხო არ ხდება ფარცხალაძის სახელის წამოწევით. ამაზე ეჭვი არ გაგჩენიათ. აი მე ვარაუდის დონეზე ვლაპარაკობ, არაფერს არ ვამტკიცებ რა, მე მაქვს უფლება მქონდეს ჩემი ვარაუდები, იმიტომ რომ იმდენი რაღაცა გაცხადდა და არასწორი და არასამართლიანი ამ შემთხვევაში, რომ წესით ახლა უძილაურის ჩვენების მერე მიქაძე გარეთ უნდა იყოს და მეორე ძმას ბრალი უნდა კონდეს მოხსნილი. წესით და რიგით და კანონიერს სახელმწიფოში და კანონით როცა მიდის საქმე, ესე უნდა იყოს რა. და გამომდინარე აქედან იცით რა, უბრალოდ გამოდის რომ ჩვენ გვაქვს არა სამართლებრივ მდგენელთან, არამედ პოლიტიკურ მდგენელთან საქმე. იმიტომ რომ ფარცხალაძე იყო ყოფილი გენერალური პროკურორი. ფარცხალაძე იყო ადამიანი, რომლის დროსაც ბრალი წაეყენა მერაბიშვილს ახალაიას, აი ამ რთულ საქმეებს, ხო? და რომლის დროსაც აი
ეს ყველაფერი მისი გადადგომით და მისი მოშორებით თანამდებობიდან და იმ სკანდალებით რაც აუგორეს მას მის გარშემო ფაქტობრივად ის საქმეების ჩამოშალეს რა იგივე ახლა არ ხდება სააკაშვილის საქმის ჩამოშლას ჩვენ არ ვხედავთ ახლა ღარიბაშვილზე ბრალდების წაყენებით ღარიბაშვილის თემას უფრო განვავრცობთ ჩვენ ჯერ არ გადავსულვართ ამ საკითხზე ღარიბაშვილის პროცესიც იყო დღეს მე ამას კავშირში ვხებ მე ამდგენელს რატო ვამბობ იცი ეს არ არის ჩემთვის გაყოფილი ორი თემა და გინდა სამი თემა ჩემთვის ეს არის აი თუნდაც შეთქმულების თეორია დავარქვათ იმიტომ რომ მე მაგალითად ვიზიარებ შეთქმულების თეორიებს, იმიტომ რომ არაერთი განხორციელებული მინახავს ამ ქვეყანაში. დავარქვათ რა რომ რატო მაინდა-მაინც ის ხალხი, ვინც ეწინააღმდეგებოდა სანქციებს უკრაინის ომის დაწყების დროს და ხმამაღლა ლაპარაკობდა ამაზე. ვინც გადაიტანა რამოდენიმე მართლა გადატრიალების მცდელობა. მე იმას კი არ ვიძახი ხა 4-ში რაც იყო. აქ ყველა მიცოდა რომ არაფერი არ მოხდებოდა. მე ვიძახი სერიოზული გადატრიალების მცდელობები როცა იყო. აი ხარებადან დაწყებული აი ბიჭები დამთავრებული ვინც მაშინ წინახაზე იდგა და ქვეყნის გადარჩენა აი სად არიან დღეს ეს ხალხი მითხარით ან ბრალდებულები არიან ან სამსახურიდან გათავისუფლებულები არიან ნაწილი სანქცირებული ანგარიშები დაყადაღებული ვიცით რა მდგომარეობაში არის ხალხი ვინც მაშინ მართლა ქვეყანა გადაარჩინა მე არ ვიცი დინარაძე მიცის მაინტერესებს რა როგორ აფასებს ამ ყველაფერს იმიტომ რომ მაშინ დინარაზე არ ლაპარაკობდა არაფერს პირიქით სტეფანჩუკთან და იმასთან ურთიერთობების დამყარებას ცდილობდა რომ უკრაინასთან კავშირი არ გაეწყვეტათ და რამე უკრაინის დროშა ძლივ ჩამოხსნეს პარლამენტიდან კაცო და 6 თვის მერე დაიწყო ყველამ ლაპარაკი როცა ნახეს რომ ხალხის ძალა რო შეიქმნა და მთელი ხალხის აი ეს რეიტინგი წამოვიდა ხალხის ძალისკენ მიხვდნენ რომ უკვე გაჩუმება არ შეიძლება და მერე ლაპარაკდნენ თორე ძალიან კარგად მახსოვს იმიტომ რომ მე მაშინ როცა ვწერდი უდიდეს დარტყმას უძლებდი Facebook-ზე და უდიდეს ბულინგს მაგის გამო ჩემი პოზიციის გამო იმიტომ რომ მაშინაც უნდოდა საქართველოს უკრაინიზაცია და მე რატომ ყაც ახლა მგონია რომ აი ჩვენი ყველაფერი მიდის ისევ აქეთკენ რა მოხდეს უკრაინიზაცია გარკვევით თქვა ხო რუსეთის ფედერაციამ ჩინეთი არის და არის ამერიკის შეერთებული შტატები არის ეს სამი სიმძიმის წერტილი ხო ევროკავშირი აღარ ითვლება გარკვევითაა გაცხადებული რუსეთის ფედერაციას თავისი გეოპოლიტიკური ინტერესი რომ სამეზობლოში არ აიტანს ნატოს იმაზე მეც რაც რეალურად დღეს არის ჩვენ გვაქვს ორი ტერიტორია, ესე ვთქვა, ჩვენი ნაწილი, რომელთანაც არც ვლაპარაკობთ, არც ურთიერთობის დაწყებას ვაპირებთ, არც არაფერი. გვაქვს 78 მუხლი, დამოკლეს მახვილი ქვეყანას და რას ვაკეთებთ ამ დროს? ნუ ეს 78 მუხლი ადრე თუ გვიან გამოიწვევს უკრაინიზაციას საქართველოს. რა თქმა უნდა. თუ დროზე არ იქნა ამოღებული კონსტიტუცია. იცი რა ჩვენ მაგალითად 24 წლის არჩევნებზე ეს დაპირება გქონდა სიტყვიერი. შეიძლება ამის გაცხადება ხმამაღლა არ ხდებოდა, მაგრამ ყველა წინა პოლიტიკური განცხადება აქეთკენ მეუთითებდა რა. და ეს მე მომშვიდებდა დღეს მე მშვიდად არა ვარ, იმიტომ რომ ხვალზე ნებისმიერ დროს მე შეიძლება გავიღვიძო და სულ სხვა პოლიტიკური მდგენელი დამხდოს ქვეყანაში. ნუკა მოდით ამოვწუროთ ამ მუზილაურის თემა და მე გადავიდეთ ღარიბაშვილზე და ამ პოლიტიკურ საკითხებზეც აუცილებლად გადავალთ. ხა მაგას უყურე უძილაურის თემა დაკავშირებულია უკრაინასთან. სადაც დედა აღარ აყავს უკრაინას და ვერაფერს ვერ გაიგებ იქ რა ხდება. გესმით? ხა უკრაინასთან კრიმინალური სამყაროს კავშირი და ეს კრიმინალური თემების კავშირი ვიცით. ეს უძილაურის თემა, მიქაძეების თემა არის უთა პოლიტიკური. ეს არ არის სამართლებრივი პროცესი. ეს არის პოლიტიკური პროცესი იმისთვის, რომ რაღაცნაირად ფარცხალაძე ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი შრომა გაწია ბოლოს ამ პარტიის შექმნით, ასე ვთქვია, სოლიდარობა მშვიდობისათვის, რომ დაელაგებინა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა, ფარცხალაძის პერსონალური დისკრედიტაციის გაკეთდა კონკრეტული საქმეები. გაკეთდა კონკრეტული საქმეები და რაც თორე არ ჩერდება კეთდება. სულ მცირე ორი, ანუ საპასპორტო თემა და ფრენების აღდგენა. და ლეგალიზაცია ჩვენი ქართველების და უშუალოდ და იგივე ვეტერანების ყურადღების მიქცევა და ახლა მამუკა ფიფია მაკუთხე ძალიან კარგად მუშაობს. და ნახეთ ფარცხალაძის როლი ხო ყველა მიცის რომ ამაში ძალიან დიდია. ვიღაცას ეს არ აწყობს და თუ ვიღაცას არ აწყობს საქართველოს რუსეთის ურთიერთობის დავალება. მივდივართ გლობალური პოლიტიკისკენ, ეს ძაფები გაბმულია თქვენ ახლა
გასაგებია რომ ვიღაცამ შეიძლება შეთქმულების თეორიათ აღიქვას, მაგრამ გავანებოთ ამას თავი აუცილებლად მივალთ მაგაზე მე რა მინდა უბრალოდ რას მინდა ხაზი გაუსვა. ეხლა აქ პროკურორია ამ საქმის უძილაურის თემასთან დაკავშირებით ლევან ვეფხვაძე პროკურორი ამბობს ასეთ რამეს რომ იყო მტკიცებულებათა ჯაჭვი რომელიც ადასტურებს რომ გელა უძილაურს ლევან ჯანგველაძის მიმართ არავითარი პირადი ინტერესი არ ჰქონდა. და კონკრეტული პირებისგან მიიღო შეკვეთაო ეს პროკურორი ამბობს მაგრამ ძალიან აშკარად ჩანს ესეთი როგორ თქვა უფრო ზუსტი რომ ვიყო პროკურორმა აღნიშნა რომ სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების ხარის მტკიცებულება. ანუ როგორ ხდება ასე უნისონში, ასე ლამაზად და მიზანმიმართულად რომ მოსამართლეც თურმე იმავე ჭკუაზეა როგორც პროკურორი. აქ ხო ნუ გასაგებია უკვე რომ ეს პოლიტიკური შემადგენლობა ჩანს, იკვეთება. რა თქმა უნდა. ამაზე რა თქმა უნდა უფრო ვრცლად ვისაუბრებთ, თუნდაც ახლა ღარიბაშვილზე გადავალთ ირაკლი ღარიბაშვილის საქმეზე. ვის და ახლა ჩემი მხრიდან ირაკლი ღარიბაშვილს ნამდვილად არ ჭირდება ადვოკატობა, თუმცა აი ეს მომენტი რომ გირაოს სახით ახლა შეუფარდეს მილიონი ლარი გარდა იმ ინფორმაციისა რაც გაჟღერდა და რაც გაავრცელეს რომ 5 მილიონი თუ 5 მილიონი ნახევარი ამოიღეს მისი ბინის ხრეკიდან ხო ამიტომ 7 გაცხადდა და ის კონკრეტული მილიონებია კარგით გავანებოთ თავი პასუხი გაეცემა ყავს მას თავისი ადვოკატები და მიხედავთ მაგრამ მილიონ ლარზე რომ ეთანხმება თავად ღარიბაშვილი რომ ამ გირაოს თანხას აქ ძალიან მარტივად შეიძლება აიხსნას და აი მე შევეცდები უცებ გავაბა ეს ძაფი გლობალურ პოლიტიკასთან ვიდრე პრემიერ-მინისტრი გახდებოდა მეორედ ღარიბაშვილი არ ახსოვს ჩვენს მაყურებელს რომ ის იყო ჩინეთ-საქართველოს დიახ აი ამ კონსორციუმის ხელმძღვანელი დიახ ჩინეთი არის ბარე მეორე ეკონომიკა იქ პროცენტული შემადგენლობით არ ვიცი ახლა იაპონია როგორც პატარა ქვეყანა პირველია მაგრამ ჩინეთი ახლა რა პრობლემაა აქ ახლა რომელიმე აი ეს ხო ამბობდნენ და ბულინგი რომ მოდიოდა რომ კომპარტიასთან ამყარებთ ურთიერთობას აი ეს მემორანდუმი ორ ქვეყანას შორის რომ ამხელა ჩარჩო ხელშეკრულება და სი ძინპინი არ ჭირდება ამას აი თუნდაც ის კადრები რაც ჩანს როდესაც მთელი ჩინეთის ხელისუფლება ერთად იყრის თავს იმ სააქტო დარბაზში ასე ქვია ხო დეპუტატები არიან თუ ვინც არიან ახლა მე არა ვარ მათ პოლიტიკურ ვერტიკალში ასე ზედმიწევნით გარკვეული მაგრამ ერთმა ადამიანმა რომ კეთილი ნება ინებოს ის გადმორიცხავს მარტო მილიონი ლარის იუანებს ირაკლი ღარიბაშვილის გირაოს გადასაფარად. რაიმეს ტყუილს ვამბობ? არაფერს. ხო და აი დიაპაზონის თემა არის, ვინ როგორ აღიქვამს. კიდე ერთხელ ვიმეორებ, სხვა საკითხია ის თანხა რაც ამოიღებს. და ახლა ერთს ვიტყვი, არ ვიცი, ვისაც როგორც უნდა ისე გაიგოს. მე შევედი ერთხელ ვატოპედის დიდლავრაში, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი გამოვიდა იმ მომენტში საღამოს ლოცვა იყო. ეს კაცი არის ეფრემ კუცუსთან აღფსარებელი, რა ვიცი, მაზიარებელი და პირადად იცნობს და თავად ეწვია, ანუ არქიმანდრიტი ეფრემი. ეხლა მე პირადად ვერ დავიჯერებ, რომ ის გადადგამს რაიმე არასწორ ნაბიჯს, თუნდაც ქრისტიანი კაცის გადასახედიდან. ხო, აი აქ დავასრულებდი ამაზე საუბარს და ნუ რა ვიცი, ეხლა დანარჩენი გამოძიება ამის ყველაფერს. ის არის ქვეყანა შედის ისეთ სპირალში. უბრალოდ შესულია ისეთ სპირალში, რომ 13 წელი გავიდა, ვითომ რომ დავამარცხეთ ნაცები, ხო? და 13 წლის თავზე ჩვენ ვიღებთ ნაცების კასკადს ხელისუფლებაში, საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მასმედიაში და ვიღებთ სუსის უფროს ადამიანს, რომელიც გუშინ ნაცების დროს მერაბიშვილის კარზე ჩვეულებრივად საპროცესო გარიგებებით იყო დაკავებული. ანუ მისი საადვოკატო კომპანია იყო ძირითადად ამით აი გადმოფორმა ხო? აი სხვა მაშინ ადვოკატებს ძირითადად ეს ჰქონდათ. თუ არა და ანგიჭერდნენ რაღაცა ან ფულს ვერ შეუგებდნენ შანსერა ვერ გაიმართებოდა წელში. ვერავინ მაშინ ვერც ბიზნეს გააკეთებდა, ვერც ვერაფერს ვერ გააკეთებდა, თუ არ იყო ვიღაცის ხელდასმული. ეს ადამიანი დღეს არის სუსის უფროსი. დინარაძეზე მაქვს ლაპარაკი. და უკაცრავად ახლა მე რა გავიგოს, რომელ ნაწილში ვენდო, მითხარით? რომელ ნაწილში როცა ვიცი რომ როდესაც ის
ბოლოს, აი განსაკუთრებით ბოლოს, როცა მთელი ძალაუფლების კონსოლიდაცია მოხდა მაგათთან და არანაირი ბალანსი აღარ იყო ხელისუფლებაში შენარჩუნებული, როდესაც ირაკლის წავიდა უკვე პარტიის თავმჯდომარეობიდან, ეს მინისტრების წავიდნენ ლილუაშვილიც ისიც და აი რაღაცნაირად ისეთი როგორი შეგრძნებები წამოვიდა, იცით ხო, ჯერთი ხო ყველა კარი მომენტალურად ჩაიკეტა ჩემთან. ყველა სააგენტო, სადაც კი ჩემი აი ამ წლების მანძილზე სტატუსები ჰქონდა წაღებული და თუ ყველამ წაშალა. მე ჩემ თავზე გელაპარაკები და ყველაზე ცუდი ჩემ მეგობარს ურეკავენ პარტიის ანალიტიკური სამსახური ვართ. იცით რა თქვენ ნუ კარველაძესთან დაალაიქეთ და რაღაცა კომენტარი დაწერეთ და იცით თქვენ რომ ირაკლი ღარიბაშვილი ფულს უხდის ნუ კარველაძეს რომ მამუკა მდინარაძეს დაარტყას. გამიგიჟეს მეგობარი. და ყველას თბილისში ვინც კი საერთო მეგობარი მყავდა ეკითხებდნენ ღარიბოსთან არის ღარიბ იცი რომ ღარიბაშვილს არ ვიცნობდათო ერთადერთხელ ვარ შენახვედრი ოფიციალურ მიღებაზე მე არ ვიცნობ ღარიბაშვილის ოჯახის წევრებს და არ ვიცნობ ღარიბაშვილის ოჯახთან დაახლოებულ ტიპებსაც კი აი მე პირადად ამხელად ყოილი მომიგონეს აი ესე მომიგონეს ერთი ხელის დაკვრით რომ იცით რას არ ელოდებოდნენ უბრალოდ ჩემმა მეგობრმა ძალიან უკმახატო უპასუხა და შეამკო არ დავასახელებ სახელს და გვარს არსებობს ის ადამიანი ბუნებაში მაგრამ ეს დიდი ტყუილი ხო არის ხა მე ხო ვიცი რომ არათუ გადამიხად პირიქით რაც მქონდა ისიც კი მომიხსნეს აი მხელა ჭორია აგორეს რომ ჯერთი აქეთ ჩემი შეურაცხყოფა ერთი უყურე როგორც ადამიანის რომელიც ვაზროვნებ დამოუკიდებლად და რაღაცა ესე ამ გადკაცუნებაზე არ ვწერ არაფერს ხო და მეორე ღარიბაშვილი შეურაცხყოფა რომ აი ამ დონეზე დავიდე რომ ნუ კარველაძის ფული გადავყიდე წადი მდინარაძეს დაარტყი და უკაცრავად მე მდინარაძესთან კონფლიქტი 2017 წლიდან მაქვს რა შუაშია ირაკლი ღარიბაშვილი რაშუაშია აი ჩემ მიუღებელი ყველა ადამიანი ვინც ვიყავით ბიზნესი მე მაგალითად ვამბობდი რომ მე ვარ ბიზნესი ევანიშვილის პოლიტიკის მომხრე ხო და უშუალოდ მე ვიცოდი რა აი მის გამოსვლებში მის სიტყვებში ვეთანხმებოდი ამ კაცის იდეებს მე იმასაც ვხედავდი რომ ეს კაცი რომ ერთ სიტყვა და პროცესში როგორ ფუჭდებოდა პოლიტიკურად საქმე და მეორე კეთდებოდა აი პროცესში ხო ეს დავალება მოგცეს წახვედი და ეს დავალება ისე გაწელე დროში ისე გადაალაგე გადმოალაგე ეს გამოაცალე ყველაფერი ბოლოს არაფერი არ გამოდის და აი იცი რა აი მაგალითად არჩევნებზე შედეგი რო არ ჩდებოდა ამ მრჩევლებს ბრალდებოდა რაღაცა იყო ესეთი მცდელობები რამდენჯერმე ორ არჩევნებზე და მაშინ მე მეთქი ხალხო ამ მრჩეველი რო არ მოდის შენი პრობლემაა ამორჩეველის არა პოლიტიკოსის პრობლემაა მით უმეტეს მართული ძალა როცა ქვია როგორ ვინმე მე დამარწმუნებს 2024 წლის არჩევნების წინ რო არ გაემწარებინათ ძალიან ბევრი ქართული ოცნების მომხრე ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის მომხრე იმაზე 10-ჯერ მეტი შედეგი დაჯდებოდა რა ეს ყველაფერი ჩემთვის ხდებოდა მიზან მიმართულად ჩემთან ვინ გააფუჭა ეს ურთიერთობა მე რა ვინმე რამეში ბრალს დამდებს არა ვერ დამდებს ბრალს იმიტომ რომ არც იმის თქმა მცხვენია მე გუშინ რას ვაკეთებდი და დღეს რას ვაკეთებ და ხვალ რასაც გავაკეთებ ისიც არ შემცხვება დათო მე რატო ყვები ახლა ამას იცი რომ მე ჩემ თავზე გავიარე ეს უსამართლობა ჩემ თავზე გავიარე ეს უსამართლობა კი შეაჩერეს რაღაცა პერიოდით არ გამოუვიდათ იმიტომ რომ იქ იყო სხვები კიდე ამ პოლიტიკური მასში რა ლიდერშიპში და იქ ვეღარ გადაახდნენ იმათ თავზე რა თორე ის გეგმა რაც ახლა ბოლო 1 წლის მანძილზე მე შემისრულეს აი თლიანად რომ მომწყვეტეს და აი ამომაგდეს ესე ვთქვათ საზოგადოებრივი ცხოვრებიდან დაწყებული ქონდათ 2017 წელს რატო იმიტომ რომ მე ვარ ტიპი ადამიანი რომელიც უბრალოდ საქართველოს სიკეთეზე ვფიქრობ, ჩემ საკუთარ სიკეთეზე ვფიქრობ, ოჯახზე ვფიქრობ, მეგობრებზე ვფიქრობ. როგორ მოხდა რომ ამ ხელა საქართველოში ჩემ სამეგობროში არავინ კმაყოფილი არ არის. ჩემ სანაცნობოში არავინ ყველას რაღაცა პრობლემა შეუქმნის. რამდენი ადამიანი სამსახურიდან გამოუშვეს. მიზეზი, ეს იმის კადრი იყო, ეს ამის კადრი, გვაშობულების კადრებზე, მაგრამ ახლა ბოლოს კახი გალაზის კადრებსაც დაერივნენ. ესე მედიტაში დაუკრათ ახლა და თან ისე გაიზო რაც ქვია შენ ოცნებაზე ოცნებას აკრიტიკებ ყოველთვის ვაკრიტიკებდი დათო ყოველთვის და აი როცა მქონია რაღაცა რომ თქვა დაურეკავ და ნუ კაი რატო რა ხდება აი ყოფილა გვიმშელია ამაზე ყოფილა ამაზე ლაპარაკი როგორ შეიძლება ახლა კახიშვილი ხო და რამოდენიმე ფიგურაა კიდე ახლა ოცნებიდან გამქრალი
რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავთ. სოციალობას დაერქვა ხალხის ძალა, იმას დაერქვა ასე. ადამიანები ვის რაღაცას წარმოადგენენ. ხო, თეატროლოგიას ამხელა კომისია გააკეთებინეს და გახარია რა საჭირო იყო იმ კომისიაზე, იმიტომ რომ ეხა პარლამენტში შემომიყვანო და დაზარალებულად. ცნო. გახარიეს კრიტიკა მე არ დამიწყია გადადგომის მერე. მანამდე აბა ეხლა აი მე მკითხეთ, ნუ კია. მანამდე ვაკრიტიკებდი, უყურეთ მე სხვებისგან განსხვავებით, ხოდებას არ ვასხავდი. აი რა განსხვავებაა და არავინ აი სიტყვაზე მე ხოდებას ვასხავდი და მე რეგინება დავუწყე, აი მე რაც უდი ყოფილა, არა, მე ვიცი ვინ ცუდია და ვინ კარგია. ხო და მაგას ვამბობდი, ხო თქვენ რაც მოყევით და აბა მე შემეკითხეთ 2012 წელს მე-9 არხზე ჩემი ანუ ჩაულებრივი ჟურნალისტი, რეპორტიორი ვიყავი, რომლის სიუჟეტები გადიოდა ტელევიზიაში მომუშავე ხალხმა იცის ვიორსტკას ვეძახით, ხო? რომელი სიუჟეტი გადის თანმიმდევრობით. ჩემი სიუჟეტები იყო ან პირველი, ან მეორე. და ხშირად ექსკლუზივებიც მქონია. ვისთან ასოცირდებოდა მე-9 არხი, ყველას კარგად მოეხსენება. ხო და ეხლა მე არ მინდა ისე გამომივიდეს, მაგ ყოველთვის ხაზს უსვამ, რომ მაქსიმალურად ვცდილობ ვიყო თავმდაბალი. ხო და შედეგად მე-9 არხის დახურვის შემდეგ უსამსახუროთაც ვიყავი ერთი პერიოდი. და მიუხედავად იმისა, რომ ჩემზე, ასე ვთქვათ, პიროვნულად არ ვამბობ, რა თქმა უნდა, ყველასთან გადასარევი ურთიერთობა მქონდა კოლეგებთან, მაგრამ ჩემ გამოცდილებასთან შედარებით ჭყინტი ბავშვები უცებ უმალ დასაქმდნენ. პრესამსახურებში, სხვადასხვა უწყებებში მე ერთი ტელეფონის ნომერიც არ ამიკრეფია, რომ სადმე ჩემ თავზე მიმეწოდებინა, იცით, რომ აი ხო დავრჩი რატომღაც უსამსახუროდ. სანამ თავად არ დამიკავშირდნენ. რო გავს სხვა ტელეარხზე დამეწყო მუშაობა. მაგრამ ამ ყველაფრის მინდა გითხრათ, რომ ისტებლიშმენტში მყოფი პირებიც, ვინც უბრალოდ რიგით ექსპერტებად ან პროფესიის წარმომადგენლებად იწერებოდნენ როგორც რესპონდენტები, ეხლა ისინი არიან მართვალ ვერტიკალში. თუმცა მე აი აქ სტუდიაში თქვენთან ერთად ვიღებ ხელფას, რომელიც ბევრად უფრო მცირე არის, ვიდრე ყველა ერთ გლობალისტურ არხებში აღებული ხელფასები, რომელიც რიგდება. ანუ მე აქ მე სწორად გამიგებთ, მე განვწუწუნებ აქ. უბრალოდ მე ბუნებით ვარ იდეალისტი. ანუ მე იდეალებს არ უღალატობ მარტივად. ანუ ჩემთვის სხვა კრედო არის ცხოვრებაში, სხვა პრინციპები. ხვდებით და აი ასეთი მდგომარეობაა და ვინმე შეიძლება შუბლის ძარღვი, როგორც ამბობენ, გაწყვეტილიც კონდეს და პრობლემად არ აღიქვამდეს ამას. და მეც ვაწყდები აი ამ მთელი 13 თუ რამდენი წელი არიან ხელისუფლებაში, ხო? ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, თუნდაც ქართულ ოცნებაში. და ეს შემადგენლობა რაც დღეს ზებოთ არის. 1 წელი არ მოსულა, ესენი 8 წელი არიან. და უყურე 8 წლის მანძილზე საპარლამენტო პოლიტიკას ესენი განაგებენ. დაუშვათ მდინარაძე და ისინი ვიღაცები, საპარლამენტო პოლიტიკა, მედია პოლიტიკა. ნუ კი მესმის. და უკაცრავად აღმასრულებელი ხელისუფლება, რასაც აკეთებდა, კი უყურებთ, ეგერ გზაც აკია და ქალკებიც აღდგა. და ისინი რასაც აკეთებენ, ამას ვიმკით ეხლა ჩვენ. ხო, ფაქტობრივად. ხო, ესე გამოდის. ხა მე არა ვარ იმასაკის და არც ისე ცოტა გამოცდილება მაქვს, რაღაც ღაპრები დავიჯერო დათო რა. მე ძალიან კარგად ვხედავ ბმას, აი ამ ყველაფერში ხალხი, რომ აი მე როგორ გული დამწყდა ღარიბა, რა დაგწყდა გული ჯერ გაარკვიე რა ჭერა ხდება ამ ღარიბაშვილის თავს რა. არავინ კაცი ჩემი არ იყო და ისეთი ნახალკა შეტენეს, რომ აი დღემდე აი რანაირად მოიხარშა მეთქი ამათ თავში, რომ ღარიბაშვილმა მე დამიხადა ფული, რომ ამუკა მდინარაძისთვის დამერტყა. აი ამას ვერ ვხვდები, გესმის შენ? აი რაღაცა ხო იცი, ოდნავ აი რაღაცა სიმართლესთან ოდნავ ახლოს რო იყოს და აი რაღაცა რო გაგიტყდება რა, აი ხო ეს ხო შეიძლება. ესეც არ არსებობს ეგეთი, გესმის შენ? არც ერთი ვერ დამაბრალებს, რომ ვიღაცა მე დამირეკა და რაღაცის დაწერა მთხოვა. პირიქით მე რო დავწერდი, მე მირეკავდნენ კონსულტაციებისთვის, რომ ეს ტექსტი როგორ დავალაგოთ და ეს როგორ თქვა, აღარ ახსოვთ, აღარ მიცნობთ, ღამის 4 საათზე და 3 საათზე თქვენ ზარებს რო პასუხობდი, რომ მოდი ეს მაშინ კაი გოგო იყო ნუ კარველაძე, მაშინ მისაღები იყო და ეხლა აღარა ვარ მისაღები, გესმის შენ? იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ეს მისით ლაგდება. პიარიც იციან, ტექნოლოგიებიც იციან, ლაპარაკიც იციან და დავიდნენ იმ დონეზე, რომ ეპაეკრებიან ვის? ჟურნალისტებს TV პირველის. ანი ბავშვებს რაც ერჩიან.
დაუჯექი რა პოლიტიკოსებს რა. ბოლო წლები როგორ იყო, იცი დებატებზე რო დავდიოდი. ნაცები პოლიტიკოსები მეждდა და მე ვიჯექი ოცნებას წარმოვადგენდი. ოცნების მხარდამჭერი ვიყავი. უამრავი ეთერი მაქვს ესეთი ჩემ არქივში შემონახული. უამრავი. მე გონებთ ეს ბოლოს რო აიკრძალეს დებატები რა, ეს ხო კიდე ძალიან კოშმარი იყო. და უკასრავად ეხა სუს ქვია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რომელზეც არის დამოკიდებული ქვეყნის უსაფრთხოება. მარტო ანტიკორუფციული ერთი განყოფილება. იქ არის კონტრდაზევრა, ჯანდაბა, საზღვრები, ისა ესა ხო მთელი ამ. არ უნდა ეცალოს ანტიკორუფციულ დღეში 3 ბრიფინგისთვის. ანტიკორუფციული სამსახური კი არა. სუსი არ უნდა გახდეს პიერ ტაშმანდურის შტაბ-ბინა. არ ხდები ამით პოპულარული მამუკა მდინარაძე, აი მოგმართავ პირდაპირ რა. არ მოეწონება ეს ხალხს. ჩვენ გავლილი გვაქვს 9 წელი, როცა ამით დაზაფრული იღვიძებდა და იწინებდა საზოგადოება და ამისთვის გადავარდა ნაცები, რომ ეს არ ყოფილიყო ამ ქვეყანაში და ყოფილიყო რაღაცა სამართლიანი და ურთიერთობაზე, ნორმალურ ურთიერთობაზე დამყარებული, აი შესაძლებლობა გქონოდა, რომ კოჰაბიტაციას მოხარხდებოდა სწორი პოლიტიკის შემთხვევაში. მაგრამ არა, იცი რა, ბიზნეს მოსვლის დღიდან იყო ესეთი ლაპარაკი, ბიზნესი უნდა ჩაძირულიყო. ეხა გამოაცლიან ხალხს აი ვერაფერს ვერ უზავნა ეხა მე ველოდები კულმინაცია როგორ გადაწყდება იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად აი ჩიხში ვარ შესულები ვინ გზნობს თავს კარგად ეხლა არ ვიცი მე ყველა ნერვიულობთ ყველა განვიცდით იმიტომ რომ ვიცი რა აქ ლაპარაკია 400 ჯერ იყო 12 მილიარდი აი როგორ დაიწყო 12 მილიარდი ამოპარული და ამოსაღები და იქ ვატო ყიფიანის რაღაც ასტავი ჩაგაიჩნდა და რაღაცა და ხმებს გეუნები მე შენ ამას რა მე ვიგებ რომ ვიღაცა ბიზნესმენი გაიქცა საქართველოსთან იმიტომ რომ დააკაჭავეს და რაღაცა ფული დაარიცხნეს ეს ოცნების დროს ხო ეხლა ზაფხულის ამბებს გიყვები ესაც არის აბსურდული მომენტი ზაფხულის ამბებს გიყვები და ნახეთ იმიტომ რომ მე ჭორები უყურე ყიფიანი შემოიყვანეს იმიტომ რომ მიქაძეებს ვერ ერეოდნენ და მე მიქაძეებს ამ საქმე ჯანგულაძეებისა გულსა და უვნი ნახე მე გეუბნები მე შემოარულ ხმებს რასაც ვირუსულად ხალხში ავრცელებენ მიზანმიმართულად ეს ხო შემთხვევით არ ხდება რა თქმა უნდა კი ეს ვირუსული ხმები რომ ვაიმე ხედავ შენ ფარცხალზე რა ყოფილა უკაცრავად ეს რა გამოდის რომ ბიზინა ივანიშვილის უახლოესი წრე ბიზინა ივანიშვილს პატივს არცემდა 13 წლის მანძილზე და ამას ყველაფერს ერთგულებას უმტკიცებს ახლა მდინარეზე ესენი ყველა ხიხიებია აი მე ეს კითხვები აი კლავ გასაგებია რა თქმა უნდა არის ლოგიკა თქვენ ნათქვამში ნუკა მაგრამ ნახეთ ისევ და ისევ გადაცემის დასაწყისში თქვენ თქვით რომ შეთქმულების თეორიასავით არ გამომივიდეს შეთქმულების თეორიების მომხრება ხო და აი შეთქმულების თეორიას რო თავი გავანებოთ ეს ყოველივე ხომ არ მიდის ისევ გლობალური პოლიტიკისკენ ნახეთ ღარიბაშვილმა თქვენ გახსოვთ როდესაც აი სი ძინპინს შეხვდა და ჩარჩოხელშეკრულებას ხელი მოაწერა რა ამბავი ატყდა აქეთ ანგლოსაქსონში მახსოვს შესაბამისად ტრამპის ადმინისტრაციის მოსვლის მერე დადგა როგორც ჩანს საჭიროება საქართველოს პოლიტიკურ რეალობაში კონფიგურაცია შეცვლილიყო და ხომ არ ხდება ეს ყოველივე იმისათვის რომ ახლა გამოჩნდეს რომ ბიძია სემ ანუ პირობითად ტრამპზე ვიძახი რომ აგერ შეგხედეთ ნახე რა კაი ბიჭები ვართ აქ მე გუშინ აგერ ბლეიზ მეტრეველთან ვიჯექი Mi6-ის წარმომადგენელთან იქით რუბიო იყო თუ არ მეშლება თუ არ ვიცი ანუ CIA-ის ხელმძღვანელი და საქართველოს სპეცსამსახურის წარმომადგენელი უცებ მათ გვერდი ანუ ანგლოსაქსების წრეში ტრიალებს ანუ როგორც ჩანს რაღაცა კონფიგურაცია იყო აქ შესაძლებელი აი ეს ყველაფერი შეიძლება რომ ირიბულად თუ პირდაპირ უკავშირდებოდეს ამ მოვლენებს რა თქმა უნდა რომ ჩვენ საბოლოოდ რუსეთთან წავიდეთ დაპირისპირებაში და მოხდეს ქვეყნის უკრაინიზაცია თუ 78 მუხლი დარჩება ჩვენს კონსტიტუციაში უკრაინიზაცია და მინდა გითხრათ აქვე აი ზუსტად მივედით იმ მომენტამდე აი ხლა წამომიტივტივდა უბრალოდ რა რომ გავიფიქრე დღეს ჩავხედე სიახლეებს რუსულ სახელისუფლებო მედია რესურსზე რომ ჩაიბარეს წვრთნები სამხრეთ მიმართულებაზე რუსებმა აი გენერალიტეტმა ანუ რას ნიშნავს რომ აქ სადღაც კავკასიის ქედს მიღმა სადაც არის მათი კონცენტრირებული შენაერთები კრასნოდარი იქნება ეს თუ სარატოვი იქნება თუ რა ვიცი
ჩრდილო კავკასიური ქალაქები მობილიზებულები უნდა იყვნენ, რომ თუ კი რამე მოხდება, აქ საქართველოსკენ, სომხეთისკენ, აზერბაიჯანისკენ ამოქოქონ ტექნიკა თუ როგორ არის? რატო ამოქოქონ? ამოქოქილი არა აქვს ეგერ გვიმრის ბაზარი და გავიწყდეს. ალიევის უკან დახევარ და გავიწყდეს. აი ამ ფორუმზე ალიევი რო ჩამოვიდა და თავის წარმომადგენელი გამოუშვა პრემიერ-მინისტრი და ფაშინიანი რომ ნომერ პირველი ტიპი გაგვიჩითეს თავისი რაღაც TikTok იდიოტობებით. უკაცრავად რა ფაშინიანს მე პატივს ვეურცევ, იმიტომ რომ ფაშინიანი არის ის გლობალისტი სასომხეთში, რომელმაც სომხურ ეკლესიას არ ვიცი მე ხელი გამოჭრა. დაკავებული ყავს აი ადამიანი სამველ კარაპეტიანზე მაქვს ლაპარაკი, რომელმაც უბრალოდ ერთადერთი რაც გაკეთა ეკლესიას დაუდგა გვერდით. და მიდის ამ ადამიანის გაკულაკება. ამას ვაპირებთ? აი კითხვა მაქვს, ამას ვაპირებთ? ამას ვიზიარებთ? თუ ჩვენ სომხეთზე რაღაცით ვართ დამოკიდებული, არც გეოგრაფიულად, არც ფინანსურად, ჩვენ არ ვართ სომხეთზე დამოკიდებული. მოდით სიმართლე ვთქვათ, არც ფინანსურად არ ვართ დამოკიდებული. ჩვენ პირიქით პრიორიტეტები გვაქვს, ბევრად პრივილეგირებულები ვართ ყველაფრით. სომხეთი უნდა იყოს ჩვენზე დამოკიდებული. იმიტომ რომ სომხეთს არ აქვს გასასვლელი. მე რა რო ერდოღანთან დაალაგეს, ეს დროის საკითხია რა. არ დაგვაუწყდეს თურქეთის შიდა პოლიტიკა რა ხდება. არც ესე მარტივია რა ყველაფერი, როგორც ხატავენ რა. იმიტომ რომ საქართველოს რჩება გეოპოლიტიკის გვირგვინად, ესე ვთქვათ, სამხრეთ კავკასიაში. რაც არ უნდა მოინდომოს ალიევმა და რაც არ უნდა მოინდომოს ფაშინიანმა, საქართველოს გარეშე კაპიკი აქვს მაგათ მონდომებას ფასი. ერთადერთი მშვიდობიანი გზა არის საქართველო და ყველაზე მომგებიანი მშვიდობიანთან ერთად რა. და იცით როგორ უნდათ? ყველა მისარგებლოს ქართველების გარდა. ჯერჯერობით ესე მიდის, იცი რატო? ჩვენ გვყავს ოფიციალურად 700,000 სოციალურად დაუცველი 300,000 მომლოდინე. ჩვენ გვყავს 340,000-ზე მეტი შავ საბანკოს წიაში გადახდის უუნარო ადამიანი, რომელსაც აიღო კრედიტი. რამდენი ადამიანია ეს? არის 1,300,000? შენ 1,300,000 გაჭირებული ადამიანი რო ყავს ქვეყანაში. 1,300,000 ხა ოჯახები ხო ყავს იმათ? და შენ ესე იგი შენი ამომრჩევლის უმრავლესობა ეს ადამიანები არიან. და რას აკეთებ? ამ 1,100,000 რო თავს იწონებ და მეც რომ მაწონებ თავს. რა პასუხს ცემ იმ ხალხს? ხვალ რო რამე არა უშავს, რასაც გადმოგვიყრენ ის უნდა ვჭამოთ, საკენკი? აზროვნების უნარი არ გვჭირდება, განშის უნარი არ გვჭირდება. არიკა გამოვიყვანეთ სასაკლაოზე ირაკლი ღარიბაშვილი და გუშინო ხოტბას ასხავდნენ და მართლა რო იცნობდნენ, მე არც ვიცნობდი, ხო აგიხსენე. მართლა რო იცნობდნენ და იმასთან ერთად რესტორანში წასვლა რო და რო აბაზრებდნენ ამას, ვაიმე რო ირაკლისთან ერთად რესტორანში რო იყვნენ. და რო ჭამეს საჭმელი ირაკლისთან ერთად. რო ირაკლი მათი უახლოესი მეგობარია, მდინარეზე აბაზრებდა ამას, ირაკლი მისი უახლოესი მეგობარია. და დღეს რანაირად შენ უახლოეს მეგობარს ადაკვეთაც არ უნდა იყოს შენთვის რომ აი იმ გლობალისტების დავალებას მისრულებ რაში არც კორუფციას აქვს ადგილი არც სახელმწიფო ფულის გაფლანგვას აქვს დათო შეუძლებელია რა კორუფციაზეც არის ლაპარაკი იმ ფონზე ქვეყანაში ამდენი ინფრასტრუქტურული პროექტი განვითარებული იყო ეროვნულ ბანკს ეყიდა 7 ტონა ოქრო ისა ბაზარზე ბრიტანეთის ბაზარზე გადაგვეხადა კიდე ვალების ხო ვიხადეთ კაცო ხო არ დაგავსა თან პანდემიას გავიარეთ და აი რანაირად მაშინ აქცეული უნდა იყოს ქვეყანა რა მოხდა ამ ერთ წელიწადში რატომ ივეცით ჩვენ ამდენ აი გაურკვეველ ქვეყანას სავიზო შეღავათები რატო გაივსო ქვეყანა ფლოსტებიანი ინვესტორებით მე ხო ამ კითხვებზე პასუხი არ მაქვს და ეს კითხვები მე არ მაქვს ღარიბაშვილთან მე მაქვს ახალ შემადგენლობასთან მე კითხვები მაქვს მდინარაძესთან როგორ მოხდა რომ გვარაკიძე რომელიც აღზრდილია ნაცების ხელში და მთელი მისი კარიერა მოდის აი 2004 წლიდან დღემდე რანაირად მოხდა რა კრიტერიუმებით დაგვინიშნეს გენერალურ პროკურორად მეთოდები იცის თუ რანაირად ხდება ისე რომ კაი ღმერთმა ხა
მეუღლე მერიაში მუშაობს, მეუღლის დაქალი კულტურის მინისტრია, მისი ძმაკაცი მინისტრის მოადგილეა, მეორე ძმაკაცი მისი მოადგილეა. გვიშრომია მაგათვის გვიწოლია ჩვენ ეს 13 წელი და თუ ეგრე გამოდის. და შეგვიწერია მაგათვის ეს ცხოვრება და შევწირავთ ახლა რა გამოდის რომ აი მე ვერ ვიგებ იცი აი მე ძალიან მინდა ივანიშვილმა მითხრას რომ იცით რა აი ჩემი პოლიტიკა აქ სრულდება გინდათ დამიჭირე მხარე არ გინდა არ დამიჭირო მხარე იმიტომ რომ მე ახლა ვარ დაბნეული როგორც მისი მხარდამჭერი და ამომრჩეველი რომელიც თავს არ ვზოგავდი არაფრისთვის აი მე მინდა ახლა ვიცოდე რომ ივანიშვილმა მითხრას რომ იცი რა არის ხო აი მე ესე მაწყობს ეს ჩემი არჩევანია მე მივეცი კარტ ბლანში ან მე მივეცი ეს დავალება ხო აბრალებენ ყველაფერს ბიძინა ივანიშვილის გარეშე ესენი ვერ გაბედავდნენ ბიძინა გვითხრას ბიძინა ივანიშვილმა მე არა ვარ ეს ტიპი რომ რაღაცა სიტყვის ის დავიჯერო ჩემი ყურით უნდა გავიგონო მით უმეტეს ბიძინა ივანიშვილზე როგორც ის 12 მილიარდის ზღაპრები არ დავიჯერე მაგრამ მე რომ ნახე დაკაჩავებული ხალხი ის დავიჯერე ხო ეს 12 მილიარდი არც მე ყველაზე ცუდი რა არის ნახე ყველაზე ცუდი სააკაშვილის დროს ბუშმა მისცა 9 მილიარდამდე 12 მილიარდი საიდან ორი თვითმკვლელობამდე მიყვანის кейსიდეს და ერთი ტრაგედიით დასრულებული ორივე ყოფილი თანამდებობის პირების აზე მელაპარაკები აი აქ უკვე მეჭედება იცი იმიტომ რომ აი რანაირად 13 წლის მანძილზე არაფერი ამ დაგვარი არ ხდებოდა ხო ნაცებისთვის არ გაუკეთებიათ ესეთი რაღაცა დათო ვინც იმსახურებდა ამას იმათთვის არ გაუკეთებიათ ვინც ქართველი ხალხის თავებზე გადაიარა რა და ახალგაზრდა ბიჭები ჩახოცეს ქუჩაში და გააუბედურა ათასობით ოჯახი იმათთვის არ გაუკეთებიათ ეს ადამიანები თვითმკვლელობამდე მიიყვანეს რა ქონდა ესეთი რიჟვაძეს მიქარული ან ამ ადამიანმა რა შეცდომა დაუშვა ეგეთი რომ ეს გააკეთეს ან ამდენად შეურაცხყოფილად იქნეს თვითმკვლელობა არ არის სუსტი ადამიანის დამახასიათებელი თვისება დათო თვითმკვლელობა სუსტ ადამიანის თავმოყარე ადამიანის თემაში ვართ ჩვენ შიშარა ადამიანი აღიარებდა ყველაფერს აქ თავმოყარეობაზეა გადავლილი რანაირად აი მართლა მიკვირს ამაზე ნუ თუ პასუხები არ უნდა მივიღოთ ხო ნუ აი მე მაგათ ამაზე და ამ პარალელურად ვიგებ რომ აი მე უკვე ყველაფერი ძალიან გამაღიზიანებელია იცით ხალხისთვისაც ჩემთვისაც იმიტომ რომ მე ამ ყველაფერზე ვლაპარაკობ 13 წლის მერე მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა აი მე სიტყვაზე დამალაგებს ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა ბიძინა ივანიშვილის ფიქრობთ რომ გამოვა და ილაპარაკებს ამ თემაზე თუ არ გამოვა მაშინ არ ვიცი მე ვერ ვიგებ მაშინ იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად ხო გეუბნებით ჩემი ერთადერთი ბმა ეხა ბიძინა ივანიშვილთან ეს უკანასკნელი მოიქანი კახა კალაძია და ეხა მოარული ხმები ამბობენ რომ მაგასაც მიადგებიანო ანუ უკვე ცელდება რაღაც ეს ლაპარაკები და ბიძინა ივანიშვილი სხვა ვიღა ეხა ისეთი ადამიანები ლაპარაკობენ ირაკლიზე აი შეგრცხვათ ხალხო რა მე ხომ მაინც ვიცი ვის რა გაქვთ არც ერთი ხელფასზე არ ცხოვრობთ ყველას გაქვთ რაღაცა შემოსავლი ყველას გაქვთ ბიზნესი მე რა ზოგი ცოლზე გადააფორონ ზოგი ძმაზე ზოგი ბიძაშვილზე სირცხვილია ხალხს ეს არ უყვირს დღეს ბიზნესის კეთების შესაძლებლობა რო არის თავისუფალი ეს უკვე კარგია იმიტომ რომ თქვენს გარდა სხვაებიც აკეთებენ ბიზნესს ამ ქვეყანაში მადლობა ღმერთს არ არის ტერორი მაგრამ აი ხა ღარიბაშვილს რომ მორალს უკითხავთ თქვენ ძალიან მორალურები ხართ აი ყველას მოგმართავთ გიცნობთ ვიცი ვის რა გაქვთ და ვისე მელაპარაკებით აგერ ნაცები დაგვასვით თავზე და იმათ ვერაფერს ვერ უხერხებთ საკუთარი ორი კაპიკის შენარჩუნებაზე ხართ გადასული ხვალ იგივე საკითხით აკითხებათ თქვენს ჩემი მდგომარეობა 60-ით მოგეჩვენება შეიძლება ესე ჯოჯოხეთით აგიტრიალონ ჩემი სიტყვა დაიმახსოვრეთ ეს თუ ესე გაგრძელდება კარგი და ნუკა ჩვენ დაგვჭა დაახლოებით 20 წუთი დიახ ხო საერთაშორისო საკითხებზეც გადავერთოთ თუმცა საქართველოს კონტექსტში ხლა ევროკავშირის ელჩი გამოვიდა ეს ხერჩინსკი და ამბობს რომ ჩვენ ისე უკვლავ აგვრჩებითო და ჩვენზე შეტევები გრძელდებაო ხლა ევროკავშირი რომ არ გამოიყურება სოლიდურად დღევანდელ საქართველოს ჯანსაღად ჩვენს რეალობაში, ანუ საქართველოსთან უფრო კარგად აღიქმება, ხალხი ცოტა აზრზე მოვიდა, გაერკვია, ინფორმაციას კითხულობს, აკვირდება, თუ სად დაფრინავენ ახლა ისინი ილუზიებში ჯერ კიდევ.
რა თქმა უნდა ამ უკრაინასთან ომის კონტექსტში ტრამპს რა პოზიცია აქვს თვითონ ევროპელებიც ვერ მალავენ აღშფოთებას რომ ფაქტობრივად ტრამპი აკეთებს თავის ქვეყნის საქმეს და ამათ ევროპელებს აგდებს ამ კაბალაში რომ ყველაფერს ცდილობს იმისათვის რომ თავად ევროპელებმა აწარმოონ და განაგრძონ ომი რუსეთთან ამ უკრაინის ფრონტზე და მოკლედ ჩავდღეში არიან მაგრამ ეს ჩვენთან ყოფი ელჩი თან ერთი მხრივ ამ ხელისუფლებას აძაგებს ქართულ ოცნებას შეტევები გრძელდება ჩვენზეო რო აღარ გავიმეორო ეს ერთი და იგივე მოკლედ ასეთი ვითარებაა და თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ხელისუფლება კი თქვა პრემიერ-მინისტრმა რომ ჩვენ მოველით და არა მარტო პრემიერ-მინისტრმა სახელისუფლებო ვერტიკალში თითქმის ყველამ რომ გულმოდგინეთ ელიან როდის გადაიტვირთება ურთიერთობები როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირველ რიგში ასევე ევროკავშირთან. ოღონდ ევროკავშირში და ის ფრაზეოლოგია იყო დამატებული ასეთი ტერმინები რომ ჩვენ უნდა დაველოდოთ როდის მოვლენ თავად იქ ევროპელების აზრზე. რაც მართლაც ესე უცებ არ მოხდება ნამდვილად რა იქ თუ ცალკეულ სახელმწიფოებში არ ხელისუფლებები არ გამოიცვალა ვითარება არ შეიძლება რეინკარნაცია ვერ მოხდება და ამიტომ არ მოხდება მე არ ცდილობდი რომ ევროპაში მოხდება იმიტომ რომ ევროპა იმდენად გათურქებულია მოდი ვთქვათ აი გაპალესტინებულია ანუ Ევროპა ის ევროპა რაც ჩვენ გვახსოვს დეგოლის ევროპა, ბერლუსკონის ევროპა, ბერლუსკონის იტალია. დღეს ახლა იმდენ ისეთ რაღაცებს ვკითხულ, რომ ყვა მაქვს ჩამოგდებული. არა მე არ ვიცახი რომ ეს დიდი ორგანიზმი ესე სწრაფად გაიხრწნება და დასრულდება, მაგრამ დასასრულისკენ რომ მიდიან თვითონაც ხო ხვდებიან ამ ყველაფერს. აი კიდე ერთი ახალი ინფორმაცია დაიდო ჰერჩინსკი აგრძელებს ჭერმეტყველებას კვლავ და ამბობს ასეთ რამეს რომ დეკემბრის ბოლოს ევროკომისიის ანგარიში აღინიშნება რამდენად შეესაბამება საქართველოს ვიზო მიმოსვლის რეგულაციებს შემდეგ წევრი ქვეყნები მიიღებენ გადაწყვეტილებას და ეს მარტივი არ იქნება ყველა შესაძლო ვარიანტი მაგიდაზეო ანუ ესე უმეცრად ცდილობენ და უნიჭოთ მეთოდიჩკები დაუძველდათ რომ ეხლა ამათ გონიათ იქ ბრიუსელში და ნუ ეს ბრიუსელის შიდა სამზარეულოს გადმოსცემს ახლა ეს კაცი ეს ჰერჩინსკი ნუ რა ქნას ახლა ამ პოლონელი კაცია პატიოსანი იერსახის მქონე თუმცა ეს ვირეშმაკობას ვერ დავარქმევდი ელჩის ნუ რასაც ჩასძახებენ იმას ამოძახებს ამ მისი ფუნქციას ყველას იმიდან გასულია მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რომ კлау ახლა მსჯელობენ იმაზე რომ თურმე საქართველოს მოქალაქეებს თუ გაუუქმებენ უვიზო მიმოსვლას ევროკავშირის ქვეყნებთან ამითი ჩვენ თურმე ტრაგედია დაგვიტრიალდება აქ საქართველოში. მაგით იმას დათო რომ ამას თუ გააუქმება ხალხი აჯანყდება და ამ ხელისუფლებას გადააგდებს. არა რა თქმა უნდა არ მოხდება ეს. რა თქმა უნდა არ მოხდება ეს ჩვენ ვიცით რომ იმათ ამისი არ შეიძლება რაღაც ტალღა იყოს უკმაყოფილების და ძირითადად აი გლობალისტურად განწყობილ ხალხს. მე არსებული ხელისუფლება უყურე აქ მეორე რაღაცა არავის არ უნდა შეეშალოს რა არავის არ მოიცემთ იმის უფლებას რომ ქვეყანაში გადატრიალება მოხდეს ძალისმიერი რა. ეს მოხდება ჩვეულებრივად თუ შეცვლა მოხდება ისე როგორც ეს მიღებულია თანამედროვე დემოკრატიულ ქვეყნებში. აქ არავის არ შეეშალოს რა არაფერი. იმიტომ რომ ჩვენ გავიარეთ უკვე გადატრიალებები და ამის შედეგი უკვე იცის ქვეყანამ რა. და ისე უმიც ვიცით რა იყო და მე მაგის მეშინია ზუსტად იცით ის მეშინია საით მიყავთ და თუ ეს ყველაფერი ამ მავან ხალხს გინდა ზოგიერთ ოცნებაში და გინდა გარეთ რომ ქვეყანაში აი ეს ბანდიტური საქართველოს რაღაც ტალღა დაბრუნდეს. არ არის გამორიცხული, ისე თუ კარგად დავფიქრდებით, შეიძლება ასეთი რაღაცა. კი, რა თქმა უნდა შეიძლება. და რა თქმა უნდა ეს ყველაზე მარტივი გასაკეთებელი იცით რატო? 90-იანებში ხო ზუსტად ამით მოგვერივნენ. გაიხსენე და თუ ჯერ იყო თბილისში, უბნებში, უბნის ბანდების შექმნა, ვერელები, ბოროტები, ესეთ ბიძელები ისინი ესენი ბლა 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 და მე ეს ყველაფერი გადაიზარდა ქალაქის ომში, მე გადაიზარდა ჯერ აფხაზეთის ომში, მე ქალაქის ომში. მე მხედრიონი გვარდია, კიტოვანის ჯარი, იმის ჯარი, ამის ჯარი. სამეგრელო საწიო ყველაფერი დაიწყო ქალაქში უბნების ერთმანეთის გადაკიდებით. უბნების ერთმანეთის გადაკიდებით. ეს ხო მაშინ ინსპირირებული, ეს ხო ხელოვნურად შექმნილი იყო. რა ვინ გაიძო ხა რურუები იყვნენ ხატვრის შვილები. ხო სულ ისე იზრდებოდნენ, რომ აიღებდნენ ეს გადარჩენის ერთადერთ საშუალებას ადამიანებს დაუხატეს ეს. ხო თორე 1000 ვერსიას ყვებიან როგორ დაიწყო აფხაზეთსა და ოსეთს შორის
ჩვენი დაპირისპირება, ეს შიდა ომი. ჯერ ერთი ომად არ უნდა ჩაითვალოს, ეს არის საქართველოს შიდა ომი. ეს არ ყოფილა ომი არც რუსეთთან და არც არავისთან. ეს იყო ჩემენი შიდა ომი, ძმათა მკვლელი ომი. აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში ეს როგორც სამაჩაბლოში, ხო? და ეს ხო ხელოვნურად დაიწყო. აი ეს ყველაფერი ხო ხელოვნურად ინსპირირებული იყო. ეს ხო არ ყოფილა შემთხვევით. იგივე მცდელობები. არ არის ახლა? აი ეს მაშინია, მე ეს მაშინებს რაღაცა მომენტში. ვიღაცას ეს არ გაექცეს ხელიდან. და მე მართლა გარდაუვალი იქნება რა რაღაცები რა. და ეს წკიბზე ვართ. ან ეს ბავშვები 300 დღე რო ატარეს ამ ქუჩა და გადავსებულია ახლა ციხეები. მე ბავშვებზე არ ვბრაზდები, მე იცით ვიზე ვბრაზდები. ვინც ეს ბავშვები ქუჩაში შექმნა. ვინც ამ ბავშვებს მომავალი იქ დაუხატა. ვინც ეს ბავშვები დაარწმუნა, რომ აი ქვეყანა სხვანაირად არ განვითარდება თუ არ აყირავდა და ხელისუფლება თუ არ ჩამოინგრა. ამ ბავშვებთან დაკავშირებით ჩემი პირადი მოსაზრებაც მაქვს, ხლა არ მინდა რავის თავზე მოვახვიო, მაყურებელმა თავად განსაჯოს, მაგრამ მე უყურებ ამ ვითარებას ასე, თუ კი ჩვენ ოფიციალურად მაინც ხაზი ხელისუფლებას უჭირავს, რომ ჩვენ მივდივართ დასავლეთისკენ. დასავლეთი ახლა იმაზე უკვე ვილაპარაკეთ, როგორ არის ჩამოკიდებული ამერიკის შეერთებულ შტატებზე და შტატებში არსებული დემოკრატის და რესპუბლიკელი კანდიდატის მონაცვლეობა პლუს-მინუს 4 წელი და შემდგომი 4 წელი აი ეს ქუჩაში სიარული თუ რადიკალურად რაიმე კონკრეტულად აქ არ შეიცვალა მუდმივად იქნება საქართველოში ამიერიდან. ანუ ისე როგორც ბრეჟნევის დროს იყო კომუნისტების დროს რომ ყველაფერი ლამაზია, ყველაფერი მოხვეტილი, დასუფთავებული და 1 მაისს წითელ დროშებიანი აღლუმებია, ასე აღარ იქნება. ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებს როგორც დასაყრდენ ტერიტორიაზე, თუ კი ჩვენ ვართ ამერიკის შეერთებული შტატების ქოლგის ქვეშ, აქ ჭირდება მუდმივად ორი მიმართულების ძალა. ქუჩაში მყოფების და შენობაში მყოფების, რომლებიც ამას ეფემერული რაღაც ზეპირსიტყვიერი განცხადებების დონეზე ებრძვის. პერმანენტული განცხადებების. ამიტომ აქიდანვე აი პირდაპირ ვამბობ, აი მოსახლეობას მინდა კანონების განკვეთება საშინლად არ მომწონს. საშინლად არ მომწონს, აი პირდაპირ გეუბნებით რა. შენ იმდენი ვერ მოახერხე, რომ ამ ადამიანებთან გეპოვა ენა. ან გაგიძლიერებინა შენი მხარე და შენი ისე, რომ ამ ადამიანების არსებობას აზრი დაეკარგა. მაგრამ უყურეთ, ბოლო წელიწად ნახევარია ოცნების ლიდერშიპი ებრძვის საკუთარ ამომრჩეველს. ჩემი ჩათვლით მე შემიძლია ვთქვა ის ხმამა. და კაცი არა პატრონე, მე ხარ მომიდეს ჩემი უფლებების დაცვა. მე არსად მისასვლელი არ მაქვს. მე ვარ ჩემი თავის პატრონი, ღმერთი და მე ვარ. რატო სახალხო დამცველს ახლა ხელფასი გაეზარდა 14400 ლარია თვეში. აი ესე ხო, ბაზარი რას მიკეთებს ხო სიტუაცია. მე არა მაქვს მისასვლელი, ალალად გეუბნები. აი იმას აქვს მისასვლელი, მივა ვიღაცა შესწავლებს, ის გამოვა და ამის უფლებას და აი ჩემი უფლებები, როგორც ქართული ოცნების მხარდამჭერი 13 წლის მანძილზე, გადათელილია ბოლომდე და ვინ გადათელა? ქართული ოცნების ლიდერშიპი. აი რა უნდა ვილაპარაკო მითხარი. ერთადერთი ახლა ალბათ ჩემი აი მრავალწლიანი გამოცდილება მომსდევს და რაღაცა ჩემი პირადი ურთიერთობები და ჩემი პირადი ბექგრაუნდი, თორე მე ვიცი რამოდენიმე ადამიანი მართლა რომ აიძულეს რომ ჩაელაგა ჩემოდან სახში ზის და ვაფშე დეპრესიაში დაწვათ არის. კი. სამწუხარო რეალობაა. 9 წლიანი გამოწვნის მერე იცი რა ცოტა ძნელია. ძნელია ცოტა. კი ბატონო. მოერიო ჩემი კატეგორიის ადამიანებს და მე ერთი არ ვარ, ძალიან ბევრი ვართ ჩვენ და ჩვენ ძალიან ბევრი ვართ, უბრალოდ ჩვენ გვაქვს სახელმწიფოებრივი შეგნება, ხედვა, ვიცით რა შეიძლება და რა არ შეიძლება და როდის რა ვთქვათ ისიც ვიცით. აი ამას რო ვაცნობიერებთ, ზუსტად ამას იყენებენ ჩვენს წინააღმდეგ. ესე გამოვიდა რა. მაგრამ როდესაც უკვე აღარ იქნება ეს ბევრდება ეს ხალხი, რაც ყველაზე ცუდია, ბევრდება ეს თავიდან თუ რამოდენიმე და ხა ათასობით ვიცი ადამიანი, ვინც უსამსახუროდ დატოვეს და არის უკმაყოფილო. არის უკმაყოფილო, კი. კი, და აგრეთვე ხდება ის, რომ
იქმნება დეფიციტი კვალიფიციური კადრების უწყებებს გადახედეთ. ამ პოლიტიკურ ნიადაგზე ახლა გასაგებია რომ ვიღაცა შეიძლება ეს მერაბიშვილს დაგეიშოს კვალიფიციური კადრები. თქვენ ხო გახსოვთ რომ ვიღაცები გაუშვეს სამსახურებიდან. ვიღაცები არა ძალიან. ხო, და გაუშვეს ის ხალხი, ვინც თქვათ პირდაპირ იყვნენ ნაცების მომხრეები. მაგრამ გარდა იმისა, რომ ისინი ნაცების მომხრეები იყვნენ, თავად პროფესიული თვალსაზრისით კვალიფიკაციაში შესაძლოა გამოცდილება და ცოდნა მეტი ქონოდათ, ვიდრე თქვათ ახლა იქ ადგილზე დარჩენილები გაშვებული ადამიანები ლოიალური ხალხი. გაშვებული ადამიანის 100%-დან 20%-ია ნაცები, 80%. ქართული ოცნების ხარდამჭერა. შეიძლება ასეც იყოს ხო? მაგრამ რატო არის ამის საჭიროება? რატო დადგა? რატო დადგა ეს? არ ვიცი რა არის. მე იმასაც ვერ ვიგებდი, აი ამიხსენით მეთქი ჩემთან რა პრეტენზია გაქვს. კაი, ეხა მესმის მე აშკარად ვაკრიტიკებ დაპირისპირებული ვარ და სამართლიანად, ობიექტურად, სუბიექტურად არა რა, მოდი შევთანხმდეთ. მე რო ვეკითხე, მე პასუხი არ მქონდა. მითხარით მეთქი რა, უბრალოდ მაშინ როგორ ვიცხოვრო, იმიტომ რომ მე ვიგებ ვზივარ სახლში, გაიგე რაღაცა პროექტი, რომელიც მქონდა გამიჩერეს, მე აიცი და პროექტი ეხებოდა რას გეტყვი. ქართული ოცნების პერიოდში რეგიონებში გაკეთებული პროექტების აღნოსხვას. ანუ ყოფილიყო შესწავლილი ყველა რეგიონ კაცის განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრმა რო გააკეთეს რეგიონების პროგრამა, ხო ძალიან გალამაზა საქართველოს, ხო? ამდენი გზა გაკეთდა, ამდენი. მინდოდა რა ეს აღნოსნულიყო და რაღაც პატარა ეს მინი დოკუმენტალისტიკების შექმნილიყო. მე რაღაცა წლის მერე კიდე რო დაემატებოდა. ანუ ეს განგრძობადი პროექტი უნდა ყოფილიყო რა. თავიდან მივიღეთ ახმობა. წავედი რაღაცა რესერჩი გავაკეთე საქართველოს მოვიარე, ჩამოვედი და იცი რა აღარ გჭირდება გადავიფიქრეთ. ოღონდ ეს მიზანმიმართულად გაკეთა, ვიცი ვინც ითამაშა ამაში მთავარი როლი, ვინ გააჩერა ეს პროექტი რა, რომ მაშინ ღარიბაშვილი იყო პრემიერ-მინისტრი და ეს პირდაპირ დაუკავშირდებოდა პრემიერ-მინისტრის საქმიანობას. ახლა დღეს ამ გადასახედიდან უყურებ. და მაშინ რატო იყვნენ აი ჩემი პროექტის გაჩერებაში ჩარეული ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრის და აქეთ კიდე პარტიის ერთგული კადრები ჭალებში. ხო, ნუ კითხები. მე დღეს არა, კი რა თქმა უნდა პასუხს ხედავ, ხო? აი იმათ რა დაუშავდებოდათ ამ პროექტის გაკეთებით, უბრალოდ გამოჩნდებოდა საქმე გაკეთებული. მე ეს პირადად რაც შემემთხვა, მე არ ვიგონებ არაფერს. აი, პროსტა მეთქი, ან რატო დამაწყებინეთ? იცი რა, აი გადავიფიქრეთ ახლა. აი ესე ხვდები, ვითომც არაფერი, მე რა. ფეხებზე დაიგე თქვენ ახევარშენი იარე რაღაცა აკეთე იშრომე, იქ ხალხს მოელაპარაკე, იქ რაღაცები დაალაგე. აი ეს არ აინტერესებდათ, გესმის? შენი შრომას ფასი არ ქონდა. მიწასთან იყო გასწორებული. ნუ რა თქმა უნდა, ახლა ვინ არ გაბრაზდებოდა, მითხარი? როცა ჯერ თვითონ გირეკავენ, თვითონ გეუბნებიან, თვითონ გთავაზობენ, რომ პროექტები რა გაქვს. მე შენ ეუბნები, შეთანხმება დგება და შუა გზაში პაკა გეუბნებიან. ნორმალურია ეს. და რო ეკითხები რატო? უბრალოდ ეხლა არ გვინდა. ბოდიში. აი ესეთი რაღაცები და ამ დროს პარალელურად ვიგებ რომ რუსთავიორის თავარი პროდიუსერი ხდება გიგი უგულავას ერთგული დაქალი და მათი კირვალიძის მეგობარი ხათუნა ბერძენიშვილი. რო ვიგებ ვინ დანიშნა მამუკა მდინარაძემ. კითხვას რო პასუხს არავინ არ მცემს. და ესეთი რამოდენიმე კადრი არის კიდე რა, ესე ძალიან კარგად მომჟდარი ბობულოები თემებში რა. ხო და მე რო პრეტენზია გამოვთქვი, რას ქვია მე პრეტენზია გამოვთქვი თურმე? ანუ ხვდებით ამაზე ეს არც უნდა გამეპროტესტებინა თურმე. და უკაცრავად ახლა გამაგებინე მაშინ რა, სად არის ქართული ოცნება და მისი პოლიტიკა და სად არის ნაცები მაშინ მე ეს უნდა ვიცოდე. აი ამიტომ აინტერესებს მე ბიძინა ივანიშვილის პოზიცია დღეს მიმდინარე მოვლენებზე საქართველოში. მანამდე მე მექნება ეს ეჭვი და მექნება ეს გაუგებრობა, რასაც ახლა ვილაპარაკეთ მე და შენ დათო. მექნება მუდმივი რყევა და ფიქრი იმაზე და შეთქმულების თეორიაზე წარმოდგენა და მე ამის უფლება მაქვს, იმიტომ რომ ადამიანი ვარ. მე არა ვარ მექანიკური მანქანა, მე ვარ ადამიანი, ვინც ვაზროვნებ, რატომაც არა, ვინც ვაზროვნებ და ვინც მაინტერესებს ამაზე, კაცო, კითხვები, მე მაღელვებს ჩემი ქვეყნის ბედი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში მე ვცხოვრობ, ესე იგი ჩემი ბედის მაღელვებს, ჩემი მეგობრები ცხოვრობენ, ხო, ესე იგი და უკაცრავად ახლა მე თუ ნაცებისთვის მაბრძოლეს 13 წელი კიდე და იმიტომ რომ დღეს ესე
კარგავდე ყველაფერს. ცხოვრება მქონდეს აწეწილი და ესენი იყო დაალაგებული და კიდე ისე პრავებს მიკაჩავებდნენ რა. ცხოვრებას მასწავლიდნენ და პატიოსნებას მასწავლიდნენ კიდე და მორალს მიკითხავდნენ. უკაცრავად რა. ხო, არ ხდება ეს. პრინციპში გასაგებია ეხლა რა მდგომარეობაც არის აქ ჩვენთან ქვეყანაში. აზრი საინტერესოა. მაპატიე ფიქრობ რომ გამიწყავს ემოციებისგან, მაგრამ მინდოდა აი ეს გამომდინარე აქედან საგარეო ვექტორი საერთოდ წაშლილი გვაქვს. იცი რა კუთხით გვაქვს წაშლილი? მეტანიებს უკეთებთ ამერიკას და ევროპას. ისინი გვეუბნებიან არა. გვამცირებენ. აი ამიტომ არა წაშლილი. მაგრამ ამავე დროს აღმოსავლეთი აქტიურობს, ფორუმი ჩატარდა სერიოზული ფორუმი ჩატარდა, რომელიც გადაიფორდა ირაკლი ღარიბაშვილის ბრალდებით. ეხლა რას მელაპარაკები და თუ ეს ნორმალურ ქვეყანაში არ ხდება. თუ ამ ხელა მნიშვნელობის ფორუმი იყო, სადაც 50 ქვეყანა მოწვეული და აი ეგეთ ფინანსური ფორუმი ცალკე და ეს ფორუმი ცალკე რა ერთი დღე ვერ მოიწმინე რომ ის ფორუმი ჩასულიყო და გაგვეგო რა ხდებოდა. და მეორე დღეს რამოდენიმე საათი რაც წვეტავდა აი ღარიბაშვილის თემა რო არ წამოწეულიყო თუ იქ ფორუმელებს 50 ქვეყანას გავაგებინეთ რომ ყოფილ პრემიერ-მინისტრს ბრალი წაუყენეთ აი მე ვერ მივხვდი მაგ ლოგიკას ვერ დავეწიე ხო დაფიქრება და რაზე მელაპარაკებით ახლა იგივე ის ახლა 6 მილიარდიანი არ ვიცი მე რამდენიმე მილიონი არაფერი ჩამოვარო ეს პროექტი როცა ამუშავდება იქ დასაქმებული იქნება ანუ და ჩაგვისახლდებიან ესე გამოდის ხო და ნუ არაბული სოფლების გაჩნდება და ქალაქები გენოციდის ამბავში ვარ თუ თვით გენოციდის ვატარებთ თუ აი მაინტერესებს აი უამრავი კითხვა მაქვს რა აი მოდით ასე დავსვავ კითხვას გასაგებია ნუ ჩვენ ქართველები ტოლერანტული ხალხი ვართ ზოგადად არ გვაქვს ესე ეროვნების მიმართ შუღლი და ასეთი რამეები პრინციპში ბუნებრივად ჩვენ არ ვართ ასეთი ხალხი თუ რაღაც გაღვივება არ იქნება და ესეთი აგრესიული ქირურგია როგორც იყო 90-იან წლებში ანუ ინსპირირებული მაგრამ ნახეთ თუ კი რუსები ცხოვრობდნენ ცოტა მასშტაბურად რო შევხედოთ სიტუაციას და ჩვენ 70-იანი თბილისის 70-იანებში მე არ მახსოვს ახლა მაშინ პატარა ვიყავი 76-იანი ვარ თვითონ მაგრამ 80-იანებში მახსოვს მე ვცხოვრობ სამხედრო ქალაქში ან გარადოქს რო ეძახიან მერწოდებულს იმიტომ რომ რუსების დროს იყო ეს სამხედრო ქალაქები კი მე გავიზარდე ხო და რუს ბავშვებთან ერთად თამაშობდით ფეხბურთს იქ უბანში სულ 5 ქართველი ბავშვი ვიყავით ხო და ან ქართველები სომხებზე, ან ქართველები რუსებზე. ფეხბურთი თუ იყო. ხო. ძირითადად ვიყავით ჩივაძეები, გუცაევები, არასელიები, ნუ ჩვენი თაობა მაშინ დახურული სივრცე იყო, ბავშვობაში ვიძახი და სლავური იერით გადათეთრებული იყო თბილისი, განსაკუთრებით ჩემი უბანი და ავლაბარშიც ბევრი ცხოვრობდნენ რუსები. იმიტომ რომ 31 ქარხანა იყო, ბევრი სპეციალისტები მუშაობდნენ რუსები. ფაბრიკა ისანი იყო, ფეხსაცმელები იწარმოებოდა მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირისთვის. ხო და თუ კი მათ ვიტანდით და მოხდა ეს განლევა, ანუ გავიდნენ, ხო, 90-იან წლებში მასიურად მოხდა რუსების გასვლა საქართველოსთან. ჩემთან უბანში ორი სკოლა იყო. ერთი ახლა დაინგრა ოფიციალურად ჯერ შემოიღობა თავის დროზე, ალბათ იქ წითელი ხაზები დაფიქსირდა, დაინგრა, ომის დროს ჰოსპიტალი იყო, მეორე მსოფლიო ომის დროს იმ სკოლაში, ერთი პერიოდი. ცესკოს უბანი, უпростоრად საარჩევნო უბანი იყო, ხშირად მოსახლეობა მიდიოდა, ახლა დაინგრა ეს სკოლა. უდიდესი ალბათობით იქ ჩადგება კორპუსი. ალბათ 19 სართულიანი ან 20 სართულიანი იმის გვერდზე დგას კორპუსი, სადაც იყო აგურის 2 სართულიანი ბავშვთა პოლიკლინიკა და ასევე გვერდზე დგას კიდევ ერთი სკოლა, რომლიდანაც უკვე გამოყრილია მთელი ესე იგი სასკოლო ინვენტარი და ალბათ იმასაც ან აუქციონით ან გაყიდიან, ახლა უნივერსიტეტის საკუთრებათაა იქ მიჩნეული. მოკლედ ორი პირდაპირ ნომრებიც მახსოვს, ანუ 78 საშუალო და 96 საშუალო. ადრე ასე იყო. ნუ ერთი აღარ არსებობს დანგრეულია, მეორეც ასე გაურკვეველ ვითარებაშია. რაღაც პერიოდი იყო იქ თეუსი, ანუ ეკონომიკური უნივერსიტეტის ხო. რომ არ გამიგზელდეს საუბარი და იმის ძირითადი აზრი იყო ეს, რომ თუ კი ამდენი სლავი იყო და თბილისი, ნუ ღია ფერის მოსახლეობით დომინირებდნენ, ხო, თბილისში, ან მეტროპოლიტენი იყო თუ რა ვიცი, ქალაქის ცენტრი იყო. ახლა რატო გვიკვირს თუ ეს არაბები შემოდიან და ეს თქვენი თქმის არ იყოს ფლოსტებიანი ინდუსები? იმიტომ რომ ჩვენ რელიგიური თანხმედრა არ აქვს.
ნუ ხო რელიგიას არ მინდა უბრალოდ. ჩემთვის ქრისტიანობა არის მთავარი. ყველასთან ბუდიში მომხდები. არა ვარ არც ერთი რელიგიის წინააღმდეგი, მაგრამ ჩემს ქვეყანაში ქრისტიანობა არის ნომერ პირველი რელიგია. მართლმადიდებელი ქრისტიანები უნდა იყვნენ ყველანაირ პრიორიტეტში. უკაცრავად ახლა არაბებს, თურქებს და სელჩუკებს ებრძოდა ჩემი წინასწარი. და რო არა ერეკლე მეორეს გადაწყვეტილება რუსეთის იმპერიასთან ტრაქტატის დადებაზე. დღეს საქართველოს არ იარსებებდა. ამაში ვარ დარწმუნებული 100%-ით რა. აი როგორც ბიზანტია ისტორიის წიგნებში არსებობს, აი ესე ვიარსებებდით ჩვენც. და ბუდიში მომიხდებია ყველასთან, რა ჩემთვის დღეს პრიორიტეტია საქართველოს რუსეთის ურთიერთობების დარეგულირების დაწყება. აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან ურთიერთობების დარეგულირების დაწყება. სხვა საგარეო პრიორიტეტი არ მაინტერესებს, არ განიხილება ჩემთვის, იმიტომ რომ არც ევროკავშირი მაინტერესებს, რომელიც პატივს არ ცემს ჩემს ქვეყანას და მხოლოდ პლაცდარმად ჭირდება და არც გლობალისტები მაინტერესებს, რომელსაც მხოლოდ პლაცდარმად ჭირდებით რუსეთის წინააღმდეგ რა. და არ მინდა ზელენსკი დვა მოხდეს ჩემს ქვეყანაში. და ახალგაზრდები ისედაც ჩახოცილი ახალგაზრდა თაობა, რომელიც ახლა ნელ-ნელა აი რო იყვნენ ისე წამოვიდა, ისე ვარ ჩამიხოცო. მე ამისთვის ვიბრძვი. ჩემი მიზანი ეს არის. დიდი მადლობა ნუკა სტუდიაში მოგზაურობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ ჟურნალისტი, მიმომხილველი ნუკა არველაძე. ჩვენ შევხვდებით მომდევნო კვირას, მომავალ კვირას 4 შაბათს 16 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის.